მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ტრადიციულად ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას „ცუდი სოფელი“, რომელიც როგორც იცით, მიძღვნილი არის გვარების წინამძღოლთა დარბაზზე, კერძოდ გვარების ისტორიაზე. ჩემო ძვირფასებო, სანამ სტუდიაში ჩვენ სტუმარს წარმოგიდგენდე, მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო ქართული ტევეს ტელევიზიას, რომ ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ ჩემი საავტორო გადაცემა კვირაში ერთხელ ჩავწეროთ და მოსახლეობას გავაცნოთ მცირე ისტორია. აგრეთვე ქართულ ტევეში არის სიახლე, ქართულ ტევემ გახსნა საქველმოქმედო ფონდი, საქველმოქმედო კუთხით დაიწყო მუშაობა, სადაც არის სახელი ექნება „რწმენა, იმედი, სიყვარული“. ეს ძირითადად ეს საქველმოქმედო კუთხე იმუშავებს ბავშვებზე და იმუშავებს მოხუცებზე, ისეთ ბავშვებზე, რომლებსაც სოციალურად უჭირთ და თუნდაც მცირედი სურვილი აქვთ, ბურთი შეიძინონ, ველოსიპედი შეიძინონ, სწავლა გააგრძელონ, ასეთი ბავშვები, და რომლებსაც მაპატიეთ და ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ, მაგრამ სწავლა და პროფესიის შეძენა მაინც უნდათ. და ქართული ტევე აგრეთვე დაეხმარება თქვენით, რა თქმა უნდა, და თქვენი მხარდაჭერით აგრეთვე დაეხმარება იმ ხანდაზმულ ადამიანებს, რომლებიც ადრე კინო, თეატრი, ხელოვნებას ემსახურებოდნენ და დღეს სოციალურად უჭირთ და თავიანთი თავმეყვარეობის გამო ისინი ვერავის ვერაფერს ვერ მოთხოვენ. ამიტომ ეს ადამიანები ჩვენ უნდა შევამჩნიოთ და მათ თავმოყარეობა რომ არ შეელახოთ, ჩვენ თვითონ ადამიანებმა, საზოგადოებამ მათ ხარში უნდა დაუდგეთ და რაც შეგვიძლია მცირედით გავხანძლოთ სიცოცხლე, გავხალისოთ და ვაგრძნობინოთ, რომ ის ადამიანები ადრე ჩვენს გვერდით იყვნენ, ჩვენ საქართველოს ბევრი ღირსება მოუტანეს და გაუკეთეს და დღესაც ისინი გვჭირდებიან და ჩვენს გვერდით უნდა იყვნენ. ეხლა კი ჩემო ძვირფასებო, წარმოგიდგენთ დღევანდელ ჩვენ ძვირფას სტუმარს, იური, აგრეთვე იგივე გიორგი დახუნდარიძე. დახუნდარიძეების გვარის წინამძღოლი, პოლიტექნიკური უნივერსიტეტის უმცროსი მეცნიერ მუშაკი. ჩემო ძვირფასებო, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ილია მეორეს თაოსნობით ჩამოყალიბდა და გაიხსნა გვარების წინამძღოლთა დარბაზი და იმის შემდეგ ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ დარბაზმა და გვარის წინამძღოლებმა და გვარმა, გვარიშვილებმა ასე თუ ისე თავის მომავალთაობას გადასცეს თუნდაც მცირედი ისტორია. და პირველი შეკითხვა იქნება ბატონ გიორგის, ასე მოგმართავთ, როგორც საინტერესო სახელი, ბატონო გიორგი. როდის დაილოცა თქვენი გვარი, რამდენი ხართ გვარში და რომელი ხატი აირჩია თქვენმა გვარმა დასალოცად? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მიესალმები TV ქართულს. გაიხარეთ. და მოგესალმებით ყველას ტელემაყურებელს. პირველი ილია მეორეს, ჩვენი პატრიარქის უწმინდის უნეტარესის დალოცვა გვარის დახუნდარიძეების და დახუნდარიძეების 2010 წლის 6 მაის გიორგობას შერჩეული იქნა ეს თარიღი სიმბოლურად ვეთ და ჩვენი გვარის მფარველად, როგორც ქართველი არის საქართველოს ყველაზე პატივცემული წმინდანი, მიჩნეული იქნა წმინდა გიორგი. შევიმუშავეთ და დააწერინეთ წმინდა გიორგის ხატი ჩვენ გვარზე, საგვარეულოს ხატი, რომელიც ასევე დალოცვა ჩვენმა პატრიარქმა 2010 წლის ნოემბერში და ჩვენ გვარზე მოხდა საგვარეულოს ხატის კურთხევა იქვე ჩვენ წმინდა
საკათედრო ტაძარში. პატრიარქი. რამდენი ხარ გვარში? გვარში დაახლოებით 160-170-მდე ოჯახი. ცოტა ყოფილი ხარ, ცოტანი ხარ. ხო, მართლაც რომ ცოტანი ვარ, მაგრამ უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ერთმანეთთან კონტაქტში, ერთმანეთთან ურთიერთობით და ბევრი უცხოელი არიან, რა თქმა უნდა, ამ დროებამაც ისე მოიტანა, ბევრი წამოსულია თავისი ფუძიდან, მართალია ჩავდივართ სოფელში, ჩადიან უმეტესობა და არ გვინდა რომ წაიშალოს ჩვენი მამა-პაპის საძვალე, კერა არ გაქრეს, მაგრამ და მცირედი რამ კეთდება ამ მხრივ და გვინდა რომ უფრო მეტი მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით ტელევიზიითაც და მიმართო ჩემი გვარის წარმომადგენლებს, უსაგველეს ადამიანებს, რომ ცოტა მეტი თანადგომა დაგვჯდება იმაში, რომ უფრო მეტი ჩვენ საქველმოქმედო ფონდი ჩამოაყალიბეთ, ბევრმა მიიღო მონაწილეობა უმეტესობამ, შექმნით ეს ხატი, რა თქმა უნდა, დავაარსეთ ფონდი. ძირი საიდან არის, საიდან მოდის გვარი? ფესვები ბოლო 2-3 საუკუნე. ბატონო ჩემო იცვლება, ასე იგი, ტყიბულის რაიონის სოფელი გურნა. აჰა, იმერეთი. იმერეთის კი, ეს უმშვენიერესი და მართლაც ულამაზესი კუთხე, აი ბორცზე, ფერდობზე გაშენებული, ტყიბულიდან სამხრეთ ჩრდილოეთით, სამხრეთ ჩრდილოეთის მხარეზე, მართლაც ულამაზესი თავისი ბუნებით, თავისი ხედით, საიდანაც შემაღლებული ადგილიდან კარგად ჩანს ცხრა ჯვარი და გელათის მონასტერიც ასევე. და არაჩვეულებრივი დასახლება არის ეს სოფელი გურნა. სოფელი გურნას თავისი ტრადიციები გააჩნია ამ ბოლო 2 საუკუნის მანძილზე. ყველა გვეუბნება, რომ რატომ არის ეს სახელწოდება გურნა, საიდან მიიღო და მეტად საინტერესო ისტორია, თუმცა არსებობს რამდენიმე ვერსია, მაგრამ ერთ-ერთი ვერსია არის, რომ აქ ხალხი ცხოვრობდა თვითონ ისეთი, რომ ესე იგი უფალმა და ღმერთმა არ გუნა და აი აქ ამ სიტყვიდან წაბავიდა გურნა სოფელი. მაგრამ მეორე არის კიდე, რომ აქ მოიპოვებოდა რკინის მადნის საბადოებზე იყო ლაბარაკი, ეს უძველესი იმიდან, როცა მიწათმოქმედებას ეწეოდა მოსახლეობა გურნაში, ამ სოფელში. ესე იგი მიდიოდა ამ რკინის მადნის დამუშავება, გადადნობა და იქნებოდა რკინის მასიური სხეული კეთდებოდა და თვითონ ამ რკინის ამ მასიურ სხეულს გურნა ეწოდებოდა და თითქოს არის ვერსია, რომ სოფელისაც ეწოდა გურნა. ესე ულამაზესი სოფელია მართლაც თავისი ხალხით, გარდა დაუნდარიძეების აქ როინიშვილების გვარის გამო იკვეცა, გაბადაძეები არიან, ბატონო ჩემო, ძოწენიძეები, ხერხაძეები და უამრავი გვარი, რომელთანაც კარგი ურთიერთობა ჩამოაყალიბა იმ თავითვე. და ეს ბოლო 2-3 საუკუნე ითვლება ჩვენი გვარის ფუძედ, ბუდედ, ასე ვთქვათ, საიდანაც მე მაქვს აქ წარმოდგენილი, ესე იგი, მამაჩემის დიდი ბაბუა ერასტი დაღუნდარიძე. იყო დაბუნდარიძე, მაგრამ შემდგომში ამ 20 საუკუნის ამ რუსული ტერმინოლოგიის შემოტანის შედეგად გვარი ბევრ იმას გააჩნია, ბევრმა გვარმა დახუნდარიძე. აი ძედმამიშვილობაში დღესაც არის, რომ ერთი და არის, ვთქვათ, დახუნდარიძეც მაყავს დაბუნდარიძე და ასე შემდეგ, მაგრამ ფუძეც მაინც ითვლება გვარი დაბუნდარიძე. დახუ. ხო, და ხო, ხო, მაგრამ დახო იყო. ხო, იყო, ხო. იმიტომ რომ რუსულში ხო არა. ხო, ხო, არა, ხო არა, აუცილებლია. და ამიტომ ვერცერდი, მაგას და ამიტომ მაშ ხო, უფრო რუსული ის იყო. აღწერლობით და ამის შემდეგ ძალიან ბევრი, ეხლა ჩემი ბიძაშვილობა, განსაკუთრებით წითელხევში მცხოვრები დახუნდარიძეები, ქუთაისშიც ბევრი, ესე იგი ბაღდადის რაიონი წითელხევი. აქეთ აღმოსავლეთში, როცა შემდეგ ერთ-ერთი ჩვენი გვარის შტო აქეთ წამოვიდა თელავში, კერძოდ გურჯანის რაიონის სოფელ ვაზისუბანში,
Toma ați gardațiului. Toma ați arăb da guarz dahundarizes. Dahundarize, vișende, camralne, telauși, randini me ojahi, trescuti epsi ojahi, aica, aris quarelși, orisami ojahi, arian lagodeși, randini me ojahi, da se armă sau leci. Sfatesor is cartuli, guarebi, sa cartuli, scolite, doliazi, arica pantuli. Aris guare, magalitat, amestinat, hauda, samasini, artuda, Sakartvelos kutkhi ar arī darchenīgi, sakartvelši arī chorobdes. Kho, idoro es iseti is aris, ro uzebt gadasakhleba, gadasula svadasva adgilebshi da mere mimofantuli arian tel sakartvelos, magram ai is dziri pudze, romelis gvari ari viçqebs, ai rogorc tken ambovt ekhla tkebulshi es moqevit iseti ik tu gaqt iseti adgili sadats ar lotsulobt an tkveni eklesia ekhla tsminda georgi sakhelobis eklesia romelits ekhla erti padara tkmuleba romelits minda rom agletso gadmotsem gadmotsemita iseti rom esegi adre sopel gurnashi sasaplovebi sadats aris ekhla da is ashenda khis eklesia iqo ashenebul tsminda georgi sakhelobis eklesia magram ert shaube dres Ramit, amovida elua ceca cuhili, dar vine idan sopeli curna, că de atât cu el, amit zic, mă cum de vizi drosi, că îl chini sabatu, e spovlog din, elua ceca drosi, mehi, hom, das de, sam, îl chini simazna, eclesia, da, e să dăm tliana, am o buga, ca da, tu ai eclesia, ca da, aici. Da, mașin, halk, mai e smigo, tabze, da, se mule, vii, nu, mohta, e setinamente, e smigo, tis risvat. Tot când წარმოიდგინეთ რომ აი ხარნენ სულა წელი მოსახლეობა გადმოცემითა ესეთნაირად და სამხრეთით ტყე დიდი ტყეებს და იმას შეაფარეს და თუმცა რამდენიმე იმის შემდგომ დაბრუნდა ეს მოსახლეობა ისევე და თავის მოსახლეობას ხო მაშინ გააცივეს რა თქმა უნდა მამოპაპის სასაფლაოები და ისინი უკვე გადაიმასნა მეხის და იმის დაცემის დროს და გადაცემი იმიდა წარმოდგა თითქოს ეს მისვალებულები და უწოდეს ზემო გურნის რკინის პეთელი ხალხინი არიანო და დაუბრუნდნენ თავიანთ მიწაზე. მეგაც საინტერესო ისტორია იყო, როცა ვიკითხე ზან. ეხლა ერთი მინდა დაუბრუნდა იმას, რომ პროფესორი ბატონ ლევან ფროიზე, რომელსაც გარდაცვლილი ლევან ფროიზე, რომელმაც მარკსის დიდი შრომა გაწია და მისი ლევან ფროიზე იყო ჩვენი დარბაზი. დიახ, დარბაზი შეიძლება და რამდენიმე წელი იყო ძალიან კარგი ადამიანი და კარგი პიროვნება. უძიძესი რაღაც განათლებით, მოგზალებით, თავდაბლობით, რაღაც საოცარი პიროვნება და მითხრა რომ თქვენ გვარზეო შეგვიძლია ვერ ყავს მკვლევარებიო, აგერ არის ბადონი უნივერსიტეტის პროფესორი ანზორი სიჭინავა, დიახ ანზორ სიჭინავა, რომელიცაც დაევალა და კი არ დაევალა თხოვეთ, რომ ჩვენი გვარის გამოკვლევაზე ჩაეტარებინა სამუშაოები. და ბადონი ანზორი წარმომიდგინა ისა, რომ თქვენი გვარი დაღუნდარიძეები არიანო უძველეს გვართა ერთ-ერთი დიდი წარმომადგენლობა, რომლებიც გვართა 5%-ში გადის. და მეტად ესე იგი საინტერესო გვარი გაქვთ. იმით რომ მართალია ისინი არიან საეკლესიო გლეხთა მიმდევრობა, მაგრამ არის ეკლესიისადმი შეწირული გვარი. ეხლა ძალიან დამაინტერესა მეც და მეც ამ ყავს მოძღვარი და საეკლესიო იმით ვიკითხე, ეხლა ამ ქონდა ხელა განათლება, რომ რას ნიშნავს, რომ ეკლესიისადმი შეწირული გვარია. ეკლესიისადმი შეწირული გვარი ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი და მათი წინაპრები იყვნენ ეკლესიის მსახურნი, იყვნენ ალბათ მღვდელები თუ მღვდელმთავრები, მსახურობდნენ ეკლესიაში და მიენიჭათ, ეს არ იყო პატარა საქმე მაშინ, მიენიჭათ მათ ტიტული. და ამის შემდგომ წარმოდგენილი არის იქ პირველი ოთხი სახელი. Am ჩვენი დაგუნდარიზები, ეს არის გიორგი გლეხები, რომლებიც განთავისუფლებული იყვნენ გადასახადებით. დიახ, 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 დიახ. ხო და ეს არის გიორგი, ეს არის გოგნია, ეს არის ნონია და ეს არის სპანდია. პირველი 4 და ეს არის ასეთი გვარის წარმომადგენლობა. და ნიკორწმინდის ეკლესიისადმი შეწირული გვარი. ეს იყო 1591 წელი. თქვენ წარმოიდგინეთ მე-16 საუკუნიდან. ეხლა
Am amisiem două, zălian didi, samușebe, acțiatare boli, unda gătrate sota, iseti tema, de verti me orize, saramat ce m-am de moacția, iu aseti didi boli, axalgaz da gătii, acăge parmenize, da hundarize, romeliz, scrâțli sasafși da interesat guaris istoriet, scrâțli sasafși. Am ascultat câteva obiceiuri, eclară este. Sotcali garda sulia orietas, orțeș garda însuala, vătămat cel smitane bolii, dava de bolii atas nașuza samțeș. Mama parmeni go tidi, chelosani câți, căzdo durgali, chizgani se țucurt mebzai se tina să câteș, mici năgeto be bitrisa zari, metat să intereso. Ata că mama chelgă, am adară bicmat scrâți, să se câtă daiesco mușoaba. Rome se ige camere cu leamini cu ochi mama papani romele întisă baris a văcut romele gori să rogori să anatgami tot da aici cu didi shroma magram am shromi șede gat șeip mea răgaz narcoib mea răgaz ver roit mea ver moaba tavida șendec tavisma dam siure patera narcoibit sahit camu a cuie cnaies narcoibi rom titcos ochi guari răgaz dadeșkelia neptan cauşeși iho. Îmi dau rom dădeș că liane bizi da cum darize bici să împete ba îm sau pune bici și mașin doza ico ai turcăci bătono ce mo doza gada de odin ce ne mian oit mian idua gai idua ico băușe bici xoda ai androse ghte boda didi data ceva curdoba banditoba da titcos dădeș că lian ma își tiram chai din a mașină așa tip bescari un dădeș că liane romulas Verda bunde bodat, mașină așa e cu tavis. Și ei țuală guari da gădmă uita? Gădmă uita, vigaț, da cum dare zis, guarze, dar titko zake da nu, magra. Și în vom și roț, ager, baton, anzor, sitina vom, levarma, muiția, rom, sahem cupă muzeme, bidan, arhive, bidan, rom, tkeni guari, erte, ti uzuele si guari, da dama bruna, mete, usmete, sau cum nisim așa, ucue, amam sur și țuală e clăis, dar ce arăt mă unde narcoebat, როგორც არის ერთ-ერთი ტრაგიკული გვარის ისტორია და ის რა თქმა უნდა თავის ისა, მაგრამ მე გამიჩნდა აქ მოსაზრება რომ და რა თქმა უნდა რომ ბატონი ანზორისას შემდეგ მოეძია ეს გვარის გამოკვლევა მომხდარიყო რომ ეს შემდეგ როგორ გავრცელდა სოფელ გურნაში ტყიბულის რაიონის სოფელ გურნაში როგორ იბუდა იქა ჩვენმა გვარმა შემდეგ იქიდან ბევრი წამოვიდა ქუთაისი წითელხევი ბატონო ჩემო წყალტუბოს რაიონში ეხლა წავყავს ძალიან დიდი გამოჩენილი მედიცინის მუშაკი გიორგი ჯემალიზე ახუნდარიზე არაჩვეულებრივი კარგი ახალგაზრდა განათლება მიღებული რუსეთში დამთავრებული აქვს სამედიცინო უნივერსიტეტი არიან ბატონო ჩემო ვანის რაიონის სოფელი ტობანიერი საიდანაც მე ვარ აგერ წარმოდგენილი და კიდეც ვამბობდი რომ ბატონი ერასტი ანუ მამაჩემის ბაბუა რომელიც მამაჩემი ატარებდა ერასტის სახელს დაღუნდარიძე ერასტი დაღუნდარიძის სახელს ერასტი ჩამოვიდა ვანის რაიონის სოფელ ტობანიერში და მოხდა ეს იმის მეშვეობით რომ მეუღლე ერასტის იყო ექიმბაშო და ასე თქვათ მაშინ და როცა ხდებოდა იმ პერიოდში ბავშვის ძნელი იყო რა თქმა უნდა ბავშვები ებადებოდათ მაგრამ შენგო მისი შენარჩუნება იყო ძალიან ძნელი და ჩვენ ერთ-ერთ სოფელში ასეთი რამდენიმე ბავშვი გაუშვა ოჯახს და ვერ შეინარჩუნეს და რომ გაიგეს რომ ას ერასტის მეუღლე ასეთი მკურნალი ჩამოვიდა და უთხრა სანამ ბავშვები აქვს ბავშვი შემეძინება და მე შემდგომში ის არ განვითარებს ასე ვთქვათ შემდეგ სიცოცხლეს და არ შემინარჩუნდება მანამდე იქნებით ახლა ჩემთანო და მართლაც მოხდა ასეთნაირად და დასახლდა ის ვანის რაიონ სოფელ ტობანიერში ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში ერასტი შემდგომ გარდაიცვალა ბატონო 1959 წელს ზუსტად იმ წელს დავიბადე მეც ხო და აქ მაქვს ახლა ეს გადაგებული ერასტის რომელიც ძალიან მაგრად სახითაც არ გარეგნობითაც და იმითაც და ბუნებითაც და ხასიათითაც ძალიან მართალი კაცი იყო რო იტყვიან ცხოვრებაში და უყვარდა სიმართლე და კანონიერება და წესრიგი და პატივისცემა და ასეთი თავისი შვილიშვილი ანუ მამაჩემი ახლა ერასტის მშობელი ნესტორი რომელიც იქ ცხოვრობდა და ნესტორის კიდე მამა
Totiki, ai totiki certerti, sto aris, ce mi isa. Mehla, ce mșuilevs, de a ce mșuilevs, șuile șuilevs, șuilta șuilit sau ca sugă, patara, Andreea, rumisat mindaru. Mergi, Mindă rom, ai seti matiane David Zeros, Isevan Kulevarema, Isev Mindaro Taubrun de Antemas rom, șefuna te signi, atcum de 20 guarișe, 20 guariș, me matiane signi, kneba romeli sasa ca uslijana 20 istorias, magram șemdomši, tu romeli mic, aromat geneli kneba, ba donocemo, tavisi mama pape visimit, ai ceni mama pape, mehra meșu de tauba, meșu de tauba, tu tulebi, tot e ghidam acolo. Chodam bere mi-amca șuilebi, șuili șuilebi da șuilta șuili. Chod aia se minte rog. Se gă ati tauba. Ati, tamuri gene tau, ati tauba. Da, is roam bodit. Me șuide taubi se uit pe gargavi. Ai me șuide taubi. Tot e gaba de buli, ari ata șuidas otmoțian lepși. Ai ata șuidas otmoțian iți lepși. Ai tăi cargi ero i cam de mi hoi tru izga moi cu liet. Kueni pira di țin. Zalian da mai interesa. Ata s-ruvas ragața țidan da uiți că me. Era pritverul nu mi-o ageni. O, zan sa interesa. Mă sugola să ești rame stuhov de magas amas ro ceațu de vi. Da ești ro roța ginda ro. Ese șei sau lo vini cu este pirveli se. Badua, pirveli, papa, vini cu ești pirveli, bebia, vini cu ești adamia. Cuela hirseuli, cartueli stuis, da hirseuli adamia, stuis, șeniți inabari, saidan modis, vin harșen. E sari cuela zi, hirseba, dar așa că. Asta ar mua de gândare, atât cum da. Rari se țit, arțet cu arși, ar copila, ișuiati, o șemarți cu nele copile, cu goare. Amitom, ghiama eba, rațu procurmat, iguleva mas, ne scoată și ori să ne ești gauza ne să zborgare, tichidan mă mi-e vidaru, căldeși rom, cotes căldeși rom, e zahtnen, căldeși rom, e bani, tichidan, da musuli, e se ghi, trebuie să zborgare. Pentru a media ta să-ți glisti în natura, e se ghi, s-a dat uțuele si sa hartu, da padoni besigi rom, e ce am de iputat și pe mare cojlo mazașuli, imam ca mă iuclie, da. Copilul vikingevi, misiți. Asta e interesant. Rare, se citesc, este tiragacevi, ce tu am umoval tauba, sa am scadaucent, da am astauto, epte sa rare, studi. Și tu mente, strevandel, dres, nahet gușinzi, ra situația ego, tu au scoahoven, podiși mami trovia, am LGBT, da, e saidan muitanes, ramovita, satmovita. Sa și nelila. Ma batiet, da, puneba și, puneba, puneba. Titkom gamugiqobs dedas ta mamas, dedals ta mamals. Buneba gazgebs amas. Khinvelshi, tskhovelshi, qvelapershi ari es. Es gvertomabati es saidan modian es. Ara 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 adamianuri es qvelaperi. Adamianebs vegar ar tskhoveluri ar ari. Ar aris es. Es ar vitsi. Amas ro titkos masala da bugas ro amoqenebuli rom me chemia sxeuli da rogorts mindao me ai chem sxeuso da sheileba ro upalma gmertma shen dagba da bicha danu qasi gamoxvedi da sheileba sheni sxeuli gadaiket es khoa gadaguareba yelis makashoris sabebi sakatedro tazarshi rotsa tatpirebs vatarebt kholo gvaris tinamskoletan qoveltvis sva me am sakitxs ro es sakitxi una mivites tavrobis donize ro piradoba ugoret ჩვენ არ ვიცით რამდენი ვართ ქართველი. იმიტომ რომ პირადობაში აღარ წერი ეროვნება. შენ გიწერია საქართველოს მოქალაქე. იუსტიციის სახლში რომ შეხვიდე და მოითხოვო რამდენია ქართველი ვერ გაიგებ. იმიტომ რომ იქ აღარ წერია. პირადობაში არ წერია ქართველი სიტყვა. წერია საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე შეიძლება იყოს რუსი, უკრაინელი და სხვადასხვა ეროვნების ადამიანი. ეროვნების, მაგრამ არ გიწერია. Mami saheli argiceria. Imitoru bavshiro ibadeba. Tu ik chauzer. Rom Iraklis dze. Gansazgrulia iz bijia. Tu chauzer asuli gogua. Ramas aruzeren sutrovani ro gaxteba titon aigchios. Titon aigchios. Aigret es qvelaperi. Mimartulia ragas. Sheuzlia chven lamaz karg tavrobas. Me saubrob. Me kibatono momeci Salvargareti spira duba, hop, s-a pasat. Magram, ce mi cartuli momeci, ce mi? Armiu duar arsat.
Da imași ce am înțeles mai întâi. Tu verbe dau, dar amas gîcăr zălaus, vinme, zevidan, cazleus, gîca cuneps. Rosasbar care ți spira dobe și da pasportul și are zeros. Cartul și ce ațele, ce nu ești timpul? Ormuz de atelarie, toz de atelarie, dar gubeci, de da mă gubeci. Es un aicos neba. Ratma. Neba un aicos. Aseti, ragațevi, seti, vitom curilman. Adre, hoi, cu batul ce mai țere vă. Ratma un aicos, ragațevi. Mami sa heli, o ce ați văzut? Ratma un aicos. Ratma un Deda, da, bă, de bismă, tu mă și țelea. Deda, este de mama, este de. E la virgavi, că tu ar șeileva, ori mama șeileva, ca au desa da mie, ca ți-o, ori deda. Da, mami zgare și gaciteș. Ar uite, nu este gata cu are. Este dar tulia, tugina eri, eri, aricos, una daiți cu sarțmonul evident, da, unda gahțna. Sarțmonul eba, da, gahțni loba. Da, eri agarii arsebeți. Ceri se dați 3 milioane realis. Me, Ucraina și Țhorovdi, Donețkși. Da, tu e dalot suli și ulo. 3 milioane martu Donețkși. Erti, erti calakși. Da, și dar mă duc în ea, Rauart, araperi Rauart. Deci, Vartuara, 3 milioane. Rauart, Sadauart. 3 milioane, dar n-a fost ca suli, s-a dus la Că nici suna că n-ați roșuili cazare de 200 ore. Mi-a xlubeli în caos. Da, mi-sma bicișma, samat șeigepa, samperat tma. Cai cai cai, bici roșarule bici, răvat mai mune bici. Da, covel dre guac sau bari. Rau co, mukla, mukla ai nu e getia. Rau cna, mukla. Mi-ar vici, mi-am magali de taus mă vikla. Mă mă viclau de taus, cam zdelisi arico, suni cam zdiharo. Cudio, nu rare, arvici, radeina, rare, vine, ce-am zurali aria, n-am Facebook și da telefon epsi, și da lui Cudio și lui, sami ți-l izbau și ogon gacer de sac și da, telefonia cel și. Ucota scoana e riți horeba țavi, da, arari se stori. Mă ce mi-i azrșelio, mă ce-am urcenili oar, magramu, sami ți-l izbau și o utra telefon și nu se zău că ți s-a țițis. Ez kargia romitsis, magram tsudia ik ber tsud ragatsebs nakhulobs. Tsud ragatsebs nakhulobs ik katso. Tsuts. Gamodis adamianebi da laparakoben skolashi unda vasavlot daqebit klasebshi unda vasavlot khalisa da katsis urtiertoba. Da lutsuli shvilo, vints amas laparakobt. Tkven skolashi gasavlidne? Rogor isavlet? Tkven rogor isavlet? Rogor gamravlit? Tkve da lutsuli shvilebo. Eclarot hot, în patara paușema i sau luno. Tu ai hot, marga sau lis, e scolaș, rogori sau lit. Cerșe urat scopari, țină taubis. Ce urat scopari, ce ni s-a cutari taubis. Ras aris, ragat, ragat, sevi, risi sau lat smartla, un așe muite scolaș. Aris, ragat, ragat, sevi, igive cristianul i sau leba, igive istoria, adamien, maricis. Indrez, șemtrovit, un afe, Erte televizii, arumat geneli, ahalgazda, student, student, acelebzne, echitheva. Ise cechitheva, susuamdne, abadiet, gorgasalze, mepebze, esenio, turketis mepebi, nu tu, visio, dar agat su sa sau la agat sebse, ai, sertul, gartman și ruarari, n-am promis. Sau sa es, una is sau lebotes. Diplom sadzle, adamia, slumelmat, arici, sankopanaze, sertul, Plus, ești de data asta, dar da, ați odată ara. Ce, tu ai dat lucrurile și le voi? Vagi nevdit comuniste. Upaso sau la? Upaso. Ikit se vendia zgadzile din el. Da, ikit ga ciupe vod în el, modi sau le. Da, opil, sapciota, ca ușirși, romel sa ciuen v lanț gaut, tat gaut. Hutu e cu sita de ce heși ești da, da, mi-ani. Da, ce hidan, ca mă uit da. Da, scola și mi-au dat. Ro, opil, s-a putut, ca ușirși, da, s-a cartoloși, ar copilico,
საშვალო დაუმთავრებელი. Там соплио гиждебода, ეს როგორ ახერხებთო? საშვალო განათლება უნდა. საშვალო განათლება, საშვალო ყველას უნდა ქონებოდა. დღეს რომ ეს საშვალოზია დამთო, რა საშვალოზია ლაბარაკ? ჯერ 12 წლიანი გახადეს რომ პირდაპირ ჯარში წაეყვანათ. ამის გამო. იმიტომ რომ დაამთავრებს იმას იფანდებოდნენ და 12 კლასს რომ დაამთავრებს უკვე ჯარი უწევს. შედალოცული შული 8 წელი და 10 წელი რასწავლობს რომ 12 წელი წადი ასწავლი იმ ბავშვი. Ანუ ჯახს მაინც მეკიდება ან რაღაცას გააკეთებს ხო? აკარგვინებ ამ დროს, როცა არ სწავლობს მართლა. ისიც ვინ სწავლობს, იმასაც აღვანელი ყავს მასწავლებლები. ეს უნდა იყოს ნება ჯერ მშობლების, მერე თავრობის. მე თავრობას კი არ ვლანძღავ, ღმერთო მაპატიე, ეხლა ამჟამად მართლა კარგი თავრობა არის, რომ შეინარჩუნა ნეიტრალიტეტი, რომ ომში არ ჩაქვთა, რომელიც სულელას უნდა. იგივე ახლა უკრაინის პრეზიდენტს რომელსაც იქიდან უჩიჩინებენ, ვერაფერი მოუხერხეთ საქართველოსო. ჩორო უთრად უარს იტყვიანო მერე შემოსვლაზეო. და იმას უნდა დააწყებინონ ახლა. შედალოცულიშვილო შენ ქვეყანას მიხედე შენ თავს. თან გადავყევით ამ უკრაინას, არ ვიცი პირველები ჩვენ იმდენი ჰუმანიტარული შევიტანეთ იქ. გინდა თუ არა არ ეჩუბეთო იმათო. ჩუბობ თქვენ შედალოცულიშვილებო და ჩვენი ვაშკაცი ბიჭები იბრძვიან იქ. იქი ბრძვიან. ამ ბიჭებიდან ნახევარზე მეტი მართლა პატრიოტები და მართლა სულისკვეთებით იბრძვიან, მაგრამ ნაწილი ფულის გულის ის არის ასული, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯელორი რო ოთხია, ხო? და ისინი კიდე ვინც არ გაკივიან უკრაინის ომი და ჩვენი ომი იგივეაო და არიქაო და სულისშვილებო. რას ვიკიჟინებთ, რა გაყვირებთ? წადით მერე და იბრძოლეთ, ვინ დაგიშალეთ? ვინ დაგიშალეთ? ტანი არა გაქვთ, ფეხი არა გაქვთ. ქალბატონები კიდე რომ გამოდიან და ყირიან, რა არ ჭირდებათ იქ ქალბატონები? სანიტრები ექთნები? საჭმის გამკეთებლები? ქვეყანა ჭირდებათ. ჩვენ რას მოგივიხარ? წადი და იბრძოლეთო. საქართველო მიბრძოლოსო. წადით იბრძოლეთ ქედალოცულიშვილი. ჩვენ რომ მიქონდა რა უკრაინა ჩამევიდა, ვინმე მოგვეყვარა? ვინმე ჩამევიდა? ან ევროპა დაგიდგათ გვერდში? პაპერსებს გიგზანიდნენ იქიდან? კარგით რა მართლა ხალხო რა? გვარსებობს რაღაც რაღაცეები, ხო? ოდი შეხტინო ცოტა გადახვევა გავაკეთეთ ჩვენ. ამიტომ ეს ყველაფერი არის ჩვენ ისტორიასთან მიმბული. ეხლა ჩვენ ამჟამად ეს დრო გვიდგას. მაგრამ ჩვენი გვარები როგორ მოვიდნენ ჩვენამდე? საქართველოს ტერიტორია სისხლით არის გაჟღენტილი. აბჯრით ეძინა ხალხს, აბჯრით ეძინა. და ეს მოვიდა აქამდე. მამა პაპის სისხლით. აბადია და თემურ ლენგიდან დაწყებული ისინი. ისინი რო ცოცხლები იყვნენ, ეხლა მსოფლიოს ეთყოდნენ, რომ ქართველ მეომრებზე უკეთესი არ არსებობს მსოფლიოში. აქედან რომ გავიდნენ და გაიქცნენ. აბადი ისეთი ძლიერი ჯარის ხელმძღვანელები, რომლებსაც აცლეულები დაპყრობილი ქონათ საქართველოს და აღდგა საქართველოს. აბა მალავდნენ ბავშვებს და ისე ზდიდნენ. მალავდნენ ბავშვებს და ისეთი ვაშკაცები დაზარდეს. გვაქვს ეს სისხლი ჩვენ. უბრალოდ ერთად ყოფნა უნდა გქონდეს. და არა ის რომ მე ვარ პირველი და მე უნდა ვიყო და აი მე მესმის და არიქა მე ფულს მაძლევს, ეგლა ვიღაცა იქიდან სოროსი და ვიჩხუბოდა ვიყვირო და რეალურად არ შეხედო რა ხდება საქართველოს. კარგით რა დალოცული შვილებო. მართლა რა? ერთმანეთს ის ქალაქში გავდივარ უკვე მცხენია რა. რატო გამეუყურები თეთრი რატო არ? სულ შავი ხალხი დადის კაცო რა, რა უბედურება. შე გამიგია ტურისტი ჩამევიდეს, მაგრამ ტურისტი წლებით მე არ ვიცი რა. თბილისში რომ ჩამევედი, ჩაწერილი თუ არ ვიქნებოდი, სწავლას ვერ დავიწყებდი და მუშაობას ვერ დავიწყებდი. ახლა თბილისში კი არა, საზღვარგარეთ გარბის ხალხი. ვინებიო, ბატონო ჩემო აღარ. ქუთაისში რომ ჩავიდი 150 ლარის ბენზინი მინდა. და 150 ლარი, ჩემი ახლობელი გერმანია მეიარა, ჩემიდან ჩამევიდა. თან ორი თვე მოასრო მუშაობა იქ. განა ეს ცუდია, მაგრამ აგრეს შესასრულ აფუჭებ. რა გვაქვს ეს მუცლები ასეთი? ახლობელი ძახო და სულ არიქა მესამე სართულზე უნდა ევიდეო და ბოდიში ღმერთო ნათელში აყופოს ორი სართული დაამთავრა და სურათი ეიტანეს მესამეზე ფუნდამენტზე. მე ვეღარ მოასწრო საწყალო. ბატონო შვილებს ახლა გამოტანილი აქვს გასაყიდლად. ჩემო ძიფასებო, ძალიან გთხოვთ, აი გვარიშვილებს ძალიან გთხოვთ, რომ აი თქვენ შვილიშვილებს, რომ ეს მცირედი ისტორია. აგერ ადამიანი 300-მდე ვართო. და თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი რაღაცის გაკეთება უნდა და აკეთებს კიდევაც.
Da, adamienii problemele, atasi, ori atasi da, cuti atasi da, ati atasi aris, cuari da, aris gaginuli, cuari stinam zgolus, da, geneben, da, meri agarunda, tagara peri, ai, ma, tu ai picrop țigni da zero, ta se tim cire, imis cu zande vita, aris guari, problem sa, ati cel meti ari, tu ai ze, ta se ai tot broșuri da zero țaruna, ara intereseps. Tu ai mai bine, ai plis și ai venit. Shalva Gerazeari este de hatam ceri. Romanat, medidi, medidi, tahmașeni, mlishati, mocedada, dabzane, buliaris, kelatis, monasteri. Udidesi hati. Ormetra nahevriani hati, batoni temuri, șașiași, listau osnovi, tes hati, da, obzane, truate, mevalsica, suorisan, listinativo. Da, es hati, sopliu, scuze, smo kutri, dan ciamudia, da, ruce, intrui, venam hati, scuze, lambos, rom. Vin moce da vin ga agheța eșchate. Ez gahnoz cartfele pirune bășalba gheraze, rolmaț tavisi khelebit, martlas okros khelebit, titkmiz orțe el zad nahevari e mușau amhaz. Mas aravitare, finansuri, la marga acinda, da, tkuen ca mogit geniat, bina chado, ertu tahiani bina chado, varț paduni temuras, arkunda saidan e sașole baru, amhela tanhada, chado bina, gamuitana, tanhada, am tanhit, da am tavra eșchate. Ეს არის უდიდესი ქართველი კაცი, უდიდესი ადამიანი, რომელიც დღესაც და აი ამ ბატონ შალვა გერაძეს ამ გაცნობის და ამის შედეგად მე ვთხოვე რომ წმინდა გიორგის ხატი მოეჭედა და მითხრა რომ საკმაოდ ძვირადღირებულია მე რა ვქნა მასალა არის ასეთი ძებაო და ჩვენმა გვარის ყველა თითმის მონაწილემ გამოიღო ეს თანხა და თქვენ წარმოიდგინეთ 20,000-ზე ძებოდა ეს ხატი. ეხლა დაბძანებული არის ეს ხატი ყველა ოჯახში ეს არ არის ეს ხატი რომ ეხლა ჩვენი ეკლესია შეწირო ეკლესიაში გვაქვს წმინდა გიორგის ხატი დაწერილი ტყიბულის ზაიონ სოფელ გურნაში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. აი ეხლა ჩვენ 5 წუთი დაქვს 3 წუთი და რას ეტყვი თქვენ გვარს? ჩვენ გვარს ვეტყვი ერთ რამეს რომ აი როგორ ჩვენი წინაპრები როგორიც ისინი თავისი ზრდილობით ადამიანობით პატიოსნებით ურთიერთ პატივისცემით ხათრით გამოირჩეოდნენ როგორც აი კარგადაა, ვინც მოყარეს არეძებს, იგი თავისთან წერია. მე ერთი რამეა, რომ სულ ვეძებ. დღეს ერთმა აღერ არის კობა დაგუნდარიძემ, რომელმაც მითხრა, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს აი ამ სისტემაში უმუშავნია ვიღაც დაგუნდარიძეს. ჯვინ არის გადავირი, ახლა გადავრეკე, გადმოვრეკე, რომ რაღაც ამბავი, მე ვეძებ ასეთ ხალხს. ვეძებ ბავშვი იქნება, დიდი იქნება თუ პატარა, ჩემი გვარი სისხლის ხორცის ამ მატარებელი ვინ არის ეს კაცი, რომ ვიცოდე, რომ ყველას რაღაცა სულ სხვანაირი, აი ჩვენ იმაზე რა ქვია, წარმოდგენილი არის გერბზე, ასეთი დევიზი, გულით დაგვაქვს სიყვარული. ხო და ეს მინდა რომ ყველა მიცოდეს, რომელიც რა კარგად ასახავს ჩვენი გვარის უნარს, ხასიათს, მის სიდიადეს, მის მოგძალებას, მის თავდაბლობას და მართლაც ესეა და მინდა რომ ყველამ გულით ატაროს არამარტო დაგუნდარიძეების გვარმა, აი როგორც ხონებული ლევან ფრუიძე იტყო და ჩვენი გვარის სიძლიერე და გვარების სიძლიერე ქვეყნის და ერის სიძლიერეა. ეს გადაგვარჩენ ჩვენო. ეს იქნება ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, კიდე არ მინდა იქეთ გადადმასნა, ჩვენ ქართველები ვართ, კაცო და როგორი ჰქონდა სტუმარ მასმეძლობა. ყავდა უდიდესი ადამიანები ამ გვარს, ბატონო ჩემო, როგორიც იყო თამარ დახუნდარიძე, მესამე სკოლის დირექტორი თემურაზე, შაშიაშვილი თემურაზე, მისი აღზრდილია ბატონო, ბევრი გამოჩენილი მეცნიერი ინჟინრები, მისი ძმა ამირან დახუნდარიძე, გამოჩენილი მშენებელი, ტრესტის მმართველი წლების მანძილზე, მაგრამ თავარი მისი ამბავი იყო, რომ ის მასპინძელი იყო ყველა კუთხეში. ის იქნებოდა ბათუმი, თელავი იქნებოდა აფხაზეთი თუ სადაც. ყველგან მასპინძელი იყო, მას ვერავინ ვერ დაასწრებდა სუფრასთან, ქართულ სუფრასთან, ქართული სუფრის მასპინძლობას. რაც თქვენ კარგად იცით, ქუთაისებს როგორ ეხერხება მათ. გაიხარი. ეხლა ამჟამად ბატონო ჩემო ყავს ასეთი დიდებული კაცი, აგენ დოცენტი კაცი ბორია ბატონო დაგუნდარიძე დღესაც ტექნიკური უნივერსიტეტში გადაცემები და უყვარს უზომო სტუდენტები და სტუდენტებთან ურთიერთობა აქვს. ყავს ასეთი გამოჩენილი ქალი მერი ბატონო დაგუნდარიძე მანაგაზეა თვითონ დაგუნდარიძე და ამრავლა ეს დაგუნდარიძეები და მე არ ვიცი არ მეგულება ასეთი ერთი ასეთი კარგი ტკბილი ბებია, დიდი ბებია, ასეთი კარგი ტკბილი დედა, რომელიც დღესაც საქმიანობს 85 წლის მიღწეული და სულიერთვის იმაზე ჩვენ გვარში ვინმე ხوار უჭირს. ხوار დაвихმაროთ ვინმესო და ხوار შევძლოთ. ასეთი ხალხი ცხოვრობს გურნაში და ძალიან დიდი მასობა მოწვევს და ყველა გვარს ულოცავ
Bedniereba, mșuidoba, ara omi, ara jleto, ara ubedureba, da, camraleba, da, siharul, da, siharul, iar modul. Tu faci să ne gândim, pe urmă, Alexi, Didi, Bodiși, Mindam, Obiha, Duti, Misa, Tuisto, da, tu cauți hardi, mes, fasul, ne bi holme, roțo, da, dinjat, da, lamazat, cam ubiudesc holme, garați, mamara, roța, culimet, gineba, holme, se dragați, dragați, se zerasa, ce în toalit, hedav, da, uritismen, so, dar tu liari, sac, emoții, arga, mohatu. Didi Madluba mi-a dat o hotă, ce este un Didi Madluba, ce este un bistis. Agritul mi-a dat o vikitru, sakartfelos, elagoarebi, elanicargebi, harcebi, iive ce mi-a guari pregoazevi, mi-a dat zvani, zalian mi-a guari, zalian mi-a guari, zalian mi-a guari, zalian mi-a guari, Codati aclusari, ce întâlni mitoro, zeci de ani vicii, valevi zgasture, ca ihare. Didi Madluba, șef de șef de drama. Didi Madluba.